მოდით ვიცე-პრეზიდენტ ჯეი-დი ვენსის განცხადებას გავეცნოთ, რადგან მისი განცხადება დაგვეხმარება იმის გააზრებაში, რის დამტკიცებასაც მე ვცდილობ. ჯეი-დი ვენსმა ოთხშაბათს ინდოეთში ვიზიტისას ჟურნალისტებს უთხრა, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რუსეთს და უკრაინას საკმაოდ ნათელი წინადადება გაუგზავნა, რომელიც კონფლიქტს დაასრულებდა არსებული საომარი ხაზების გასწვრივ. უარის შემთხვევაში ვენსი დაიმუქრა, რომ ამერიკა მოლაპარაკებების პროცესს მიატოვებდა. ამასთან დაკავშირებით ორი მოსაზრება შეიძლება არსებობდეს. პირველი, რომ ამერიკის ახლანდელ ადმინისტრაციას ერთი სული აქვს ხელები დაიბანოს ამ კონფლიქტთან მიმართებით. Air Force 1-ზე ყოფნისას ტრამპმა ისიც კითხვა, რომ ეს ბაიდენის ომი იყო და არა მისი. ასე რომ პირველი მოსაზრება გულისხმობს ამერიკის სურვილს ჩამოშორდეს ამ კონფლიქტს. აღსანიშნავია, რომ ეს მიდგომაც კელოგის გეგმას ეყრდნობა, რომ არსებულ საბრძოლო ხაზებზე უნდა მოხდეს კონფლიქტის გაყინვა. რასაკვირველია, მრავალი მიზეზის გამო ამას არც უკრაინა და არც რუსეთი არ დათანხმდებიან. ამერიკელებს კი უბრალოდ სურთ თქვან, კარგი მეგობრებო, ჩვენ უზომოდ დიდი ძალისხმევა, დრო და რესურსები დავხარჯეთ ამ ძალიან კომპლექსურ კონფლიქტში მთელი ამ ხნის განმავლობაში და გავაცნობიერეთ, რომ მისი მოგვარება ჩვენ არ შეგვიძლია. რასაკვირველია, თუ ასე მოხდება, ეს ნიშნავს უკრაინისთვის ფინანსური და საბრძოლო მასალებით უზრუნველყოფის შეწყვეტას. უკრაინელებს მოუწევთ ევროპელებთან მისვლა და მათთვის დახმარების თხოვნა, რადგან ამერიკა სრულად ჩამოშორდება პროცესებს. პირადად მე არ ვფიქრობ, რომ მოვლენები ასე განვითარდება. თუმცა თუ ჯეი-დი ვენსს მართლაც მიაჩნია, რომ კელოგის გეგმა საუკეთესო საშუალებაა ომის დასასრულებლად, მაშინ ამერიკა ვერანაირ წარმატებას ვერ მიაღწევს, რადგან კარგად ვერ აღიქვამენ არსებულ სიტუაციას. ფაქტია, რომ ომში რუსეთი იმარჯვებს და ამაზე უკვე გაბატონებული მედია საშუალებებიც კი იწყებენ საუბარს. ეს ომის დაწყების პირველივე დღეებიდან ადვილად განსაჭრელი იყო. ერთ მხარეს იდგა რუსეთი მისი უზარმაზარი რესურსებით, ხოლო მეორე მხარეს უკრაინა გაცილებით ნაკლები შესაძლებლობებით. ამ კონფლიქტში ცვლილების მომხდენი შესაძლოა ნატოს მხარდაჭერა ყოფილიყო უკრაინის მიმართ. თუმცა მათაც მძიმედ მოხვდათ ცხვირში, რადგან ნატოს არც ერთმა ინიციატივამ არ იმუშავა. ასე რომ რეალობის აღქმის უნარობა ამერიკის ადმინისტრაციაზე ძალიან დიდ ნეგატიურ გავლენას ახდენს მთელ ამ მოლაპარაკებების პროცესში. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.